Te parecía tu guli. Guli aquí sudad. Ay, ay, gamo matuies. Corsizia da. Ძალიან მიყვარხარ და არ შემიძლია უშენოთ. და რა იცი ის ის უგზავნე? თქვენი სახელი და გვარი მიაწერე. არა, ეგრე არ გამო. მაშინ ვისაც უგზავნე იმის სახელი და გვარი. სახელზე გვარი. კი, დაწერე, არ არის პრობლემა. აკრე ეს ტელეგრამა თუ რა? მიყვარხარ უსაზღროდ, უშენოთ არ შემიძლია, უყდები, მალე გამოჩდი. არა, ეგ და ეგ არ გიწერია, დავაფიქსიროთ მე. კარგი, მადლობა. მიყვარხარ უსაზღროდ. Nukri ertaxia tari tari tato tari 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 tsairili ar gagigzavnea gor ara modi ekha gaugzavnde vinmes dauts'ere jega cheileba es ekha realurat gmerto tu me davits sheshits tu aris gmerti shezgvish ai vetsdebi maksimalurat madloba ai sheni sheqarebuli ro genatreba kholme sms უგზავნი ხოლმე? არა. აბა როგორ ეკონტაქტები? პირდაპირ? ოცხლად, ბიჭოც, ოცხლად, მოცი. იღებ. როგორ ხარ? კარგად. სულ დროს ხوار მოვედი? კი. რატო? დავიცი. ვიფიქრე ერთად დავლებდი ყავას მე. რატო? ეს ყავას რამდენი კოზი შაკრიცო? უშაკრიცო. ვაფშე უშაკრო. რატო? ზრუნავ ჩემს თავზე. ანუ შაქარი მავნებელია? შაქარი და მარილი. შაქარი და მარილი. და ჩაის? ჩაისაც უშაკრიცო. ო არა, წეღანი მხელა ნაპასი მოარტყი მაგაზე. ეგ არ არის მავნებელი. კი, ესეც მავნებელი. კიდე რას აკეთებ რაც მავნებელია? არაფერს. ძალიან მიყვარხარ, გენაცვალე. აბა მენატრები გიждები შენზე ძალიან მიყვარხარ მენატრები გიждები შენზე უშენობა მკლავს მალე მოდი სახლში მალე მოდი სახლში 8 საათზე 8 საათზე თუ არადა ეგეც მიაწერე თუ არადა თუ არადა მომეხმარე თუ არადა და ტულს დავადებ არ გაჭმევ თუ არადა არ გაჭმევ გითხარი რომ ძალიან გიყვარს რა თქმა უნდა უამისოთ რომ ცხოვრება არ შეგეძლო ისიც მოუყევი ძალიან დეპრესიაში როიყავი ერთი პერიოდი და რა ვაყავ რო ვენახულობდი ის დაწერე ხა მიდი დაწერე აი მე ნეტა წაგაკითხარ ეს წეს ხა უკვე წახვიდოდი აქედან აი ესე გამაკეთებ ეგ ის არია კი შერას დაუწერდი აი SMS ანგარიშზე რო არ გქონდეს და ფურცლით რო გიწევდეს ეს წერილის გაგზავნა შერას დაწერდი აბა ძალიან ისე მოკლედ აჰა მენატყები კარგი ჩაიხუტეთ მაშინ ერთმანეთს და დავასრულოთ აჰა ესეთი ბედნიერი წყვილი შედგა დღეს თავისუფლებაზე და ეს არის პოსტალიონის დამსახურება ხო არის კონდუქტორი და ის მეგობარ რო გადახტილია რო დაიხმაროთ თუ რაღაც და დააკვალიანოთ არეულია ცოტა და აი როგორ ახართ ეს კარგი. ჩამო ვისაუბროთ. არა. გამარჯობა. Вы что-то хотели? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. რა კარგად იცი ქართული? ეგრე ვიცი მე რუსული. Как дела? Компания моя. А чуть-чуть. Как дела? Отлично. Отлично. Туркиш язык? Туркиш. Утруми ахшамлар гетерсай насилсин аби. Алсе. Ай. Вени. Кари дак чагия, кари. Айца дагике, მე დავკეტო, მე დაგიკეტო. Моди, моди, შენ კიდე რა აქციის, მოდი. ზალამაზი გოგოა, შეხედე. ზალამაზი გოგოა. არა, ვაფშე სხვა რაღაცა უნდა კითხო. აი მე დედა, როგორ იპრანჭება, კაცო. როგორ ხარ? თავად როგორ გიგი? როგორ ვიქნები აი ეს ანგელოზივით გოგო გამექცა ეხლა? ხოდა მოძებნე კიდე. ვიქნები სხვა. არა, თქვენ ეხლა დეჩემს ტოლი ხალი ბზანდებით და ეს მოვედი წავიწუწუნე რა. ეს სხვა კი არა. სკინდა რომ ვიწუწუნო? აა, თქვენ ძაც უწუნოთ გაქვს საქმე? არა.
იცი რა მაინტერესებს, გაჩერებაზე არ წერია, როდის მოვა 24. და აი ამ პრობლემას რომ მიხედავ, შეიძლება. დღეს ან უბრალოდ მომიწია ხა გამოკითხვაზე გამოსვლა. ზეგ მოვაგვარებ ამ. შეხუთხა, იცი რა მდენი კლიავი დადისაკა. რა კლიავი რა შუაჟია, დაღარ 2 საათია ელოდები. ვაი, ცამელოდები კაც. ხელფას რამდენსი? ხელფას 250 ფლას. მოდი მეც მომაწყე თქვენთან და 200 ლარზე ვიმუშავებ. მე მოგაწყო თქვენთან, რაზე იმუშავებ? შენ ხო ყოვლის შემძლე ხარ მაგარზე. რაზე? მაგარზე ხო ყოვლის შემძლე ხარ. არა, ჩემ ყოვლის შემძლეებიც არიან, მე ვინა ვარ, მე პატარა კაცი ვარ. შენ ზევით კიდე არიან ვინმე? აბა რა, ჩემზე ზევით არიან თუ არიან? მე პრეზიდენტის კაცი მგონი ხარ. მე შენ მოგაწყო იმაზე ზევით, გინდა? ოღონ მე არ დამივიწყო ხოლმე, მეც მომაქცია ყურადღება. მაგაროსთა. მოსულა. აი რა ხარ საერთოდ გაიყო გაწყობს 200 ლარიდან რა უნდა გამიყო 100 შენ 100 მე უკუღ მაწერ თუ იმოშო აცაცია ხა თუ გინდა რავი შენი ნომერიც მიაწერე და მე ამოვჭრი ამას ბოდიში ვეღარ წავიკითხავ ხა ჩვენი პირადია ეს და კაი კაი იმას ამას ამოვჭრი და მე სამსახურის მე დაგირეკავ რა როგორ ხარ როგორ რავი, შერაშები. აუ, არა, არ გაიგა, ხა არ გაიგცე. არა, მოდი, სადგეჩქარება. მოდი, ერთ წამ გამომართვი. მოდი, ერთი წამი, მოდი. სად გარბიხარ, სად?